მეგობრებო, როგორც ვარაუდობენ, ქართული პოლიტიკის აკვანი გურიაში დაირწა. Სწორედ ამიტომ მიმდინარე მოვლენებზე სასაუბროდ ჩაგვერთვება პოლიტიკური ექსპერტი გურიიდან, ადიკო შევარდნაძე. მოგესალმებით. მოგესალმებით, ბატონო ადიკო. ძალიან დიდი მადლობა, რომ გამონახე დრო და გვერდთვებით პირდაპირ ეთერში. Da ratma unda davitsqebt aktualur temit ras fikrobt ruset ukrainis konfliktan dakavshirebit ekspertis azri mains zainteresua akhla tko eksperti ro gabatsvat eksperti akhla to sakhalgazobash jairov khoda as eksperti o kho akhla da aseti abave akhla unda davekhparot ukrainas vido zlivs chveni dakhvareba da shirda ro megada kveganas da ახლა ამაზე ძვარი თქვა არ გამომავა მასე რა. აღარ ხული აბა თვითონ ახლა პოლიტიკა. და ახლა პოლიტიკურ ღია შეხვედრაზე და თვითონ ბაიდენმა ზელენსკის ასპიდაბი თქვა ასე ლაბარგოდე და პიდაბი თქვა რომ იდაბი უცხო ბაიდენმა რომ შე რომ ახლა ასე პარტივი არა ეს საგარეო პოლიტიკაო ბიძუეს გამოუცდელი ხარო და შე რომ მოდიოდიო მე მივიდიოდი შეტრიგიანო ახლა ეს სათოშორზე ენაზე აიგო იგო ტრიგიანო ახლა ტრიგიანო სათოშორზე ტერმინი არ ითარგმნება ეს ნამდვილად მოხდა და ნიშნობლივია ხო დიდი მადლობა საინტერესო იყო ნამდვილად ახლა შიდა პოლიტიკაზეც მინდა გკითხოთ. რა სიტყვით იმ საკითხთან დაკავშირებით, რომ ოპოზიცია პარლამენტში შევიდა? ახლა ოპოზიცია ახლა სიმღერა ჭირდება მე სტაბილურობა, მაგრამ ურბის იმიტომ ახლა შევიდა ჯერ ხო? შევიდა. ხო გეგონა რომ შევიდა, მე რა გამოვიდა თულმე. ახლა გამოვიდა, ახლა შევიდა, ახლა გამოვიდა. მე ისე შევიდა, ახლა გამოვიდა და ახლაც რო შევიდა, რა გამოვიდა. აა რა არის ამ ჩამოყალიბებული? დიახ, ჩვენს პრემიერ მინისტრს გვაინტერესებს თქვენი აზრი. ახლა ახლა ღარიბებში ახლა ნუ აა ჩვენ ნენა ჭირმივდივა ახლა უგეთეს პრემიერი მყავს. ბებებს ვეფს ვიკითხავ ახლა როგორ ეს ეს. ახლა ღარიბებში მაგალითად მისი ამორბეს ჯობი ახლა გახარიას. გახარია მისი ამორბეს ბახტაზე ჯობდა ბახტაზე, კვირიკაშვილზეა და კვირიკაშვილს მისი ამორბეს ღარიბებში ჯობდა. ხო, ასე რომ წინმივდივართ. არა, სხვათაშორის ღარიბაშვილს ომიკრონი დაუდასტურდა, თუ იცით. ახლა ღარიბაშვილი ჩვენ ორჯერ მოიხადეს და ერთხელ გადაიტანოს თვითონაც მოიხადოს ახლა. ეს აბაბია. ბარა. ბარა, მათო ახლა სახელმწიფო ეს აბაბი არა, თვითონ და ახლა ხასაცებ. ახლა მუშაობის პრობლემა. ეს არის ახლა მუშაობა ახლა. ახლა ეს პრობლემა ახლა რა გვიდებია? მართლა ბარბარსად გას. იმიტომ რომ ახლა რატო აქვს თოხს გზელი და თუ იცით რომ გავდი გადის ხო ადამიანი ახლა სათოხარზე ხო სანამ ყანაში მივა გზელი და იმიტომ აქვს რომ მანამდე დაიწყოს თოხნა ხო და ეს პრობლემა არის ახლა არ უნდა ხალხს უშავა სულ არის ახლა კრიმინალ და კრიმინალ კრიმინალზე გადასული მოკლა დაჭრა მოკლა დაჭრა მოკლა დაჭრა გალახვას რო ვიგებ მიხარია და ანუ ესეც მინდოდა მეკითხა რა თქმა უნდა თქვენ თვითონ თუ შეგეხოთ კრიმინალი რა ახლა შევახო ახლა ეზოში ძაღს და უბი მეორე ძაღლი რო არ მომბარო ასე ძლობ ახლა მართლა და დიახ და ბოლოსკენ ასეთი კითხვა მინდა დაგისვათ ტრადიციული გვეშველება რამე როგორ ფიქრობთ ახლა მერტფაქლას, მერტფაქლას. პიცი მერტფაულახდას, თო აა ესე არა, რა ხდება? მა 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 რა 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 რა. ახლა შეიძლება ახლა ახლა ემოცია ახლა. დიდი მადლობა, დიდი მადლობა ბატონო ადიკო, მოკლედ პოლიტიკური ექსპერტი გურიიდან ადიკო შევარდნაძე გახლდათ ჩვენი სტუმარი.